ჩემი სახლიდან არ ჩირდებით არავინ. წადი მერე. წავალ. რატო ვერ წავალ ვითომ? ვინ გიჭერს ერთი წადი მეთქი გეუბნები. წავალ მე. განახებთ რა შეუძლია მეგი აქცია ორს. ნუ ღატირი მეგი, ნუ ღატირი. აი მე. იყოს ეს. მე შევუდგეთ საქმეს ბიჭო. რა მჭირდება? ბინა მინდა. ბინას ვიქირავებ, ვიმუშავებ, რა პრობლემაა ეს ერთი კიდე? რაზე წუწუნებენ ხოლმე? მამაჩემა შუქიო, გაზიო, წყალიო, ინტერნეტიო. საჭმელი ყოველდღეო. კატების საჭმელი, ვაიმე? არა გენაცვლელი. დედა გინდა მაღაზიაში გაგიგზავნები, მთლად უკეთესი სახლს მივალაგებ. აჰა, შეხედე რა დღეშია. ხშირად წადი ხოლმე შვილო სახლიდან.